მოგესალმებით, მე ვარ ხათარინა თავის ორქიდეებთან ერთად. დღეს ჩემი ორქიდეების ბანაობის დღეა. ანუ, იდეაში რომ ვთქვათ, ეს არის მორწყვის დღე, ოღონდ ოდნავი განსხვავებით. ჩვეულებრივ შემთხვევებში, მაშინ როდესაც ორქიდეა საკლია ხოლმე მორწყვა, მე ვიყენებ აი ესეთ საშუალებას და ჩვეულებრივ აი ესე წავ ორქიდეას, რომ მას ჰქონდეს საკმარისი ტენი. მაგრამ როდესაც ვხედავ, რომ субстракти არის გამშრალი, აი ეს ხირქერქი არის მშრალი, ფესვები თეთრი, ფოთლები მორბილებული, ხვდები, რომ ორქიდეას უფრო ფუნდამენტალური მორწყვა სჭირდება და ამისათვის რას ვაკეთებ? ვათასებ ჩემს ორქიდეებს სამზარეულოს ნიჟარაში, აი ესე, და წინას არ მაქვს მომზადებული ნადგამი წყალი ჭურჭელში, რომელსაც თავი არ ახურავს, იმიტომ რომ ამოორთქლდეს ქლორი და სხვა მავნე ნივთიერებები და შემდეგ ამ წყალს ხმარობ ჩემი ორქიდეების საბანაროებლად. ორქიდეას ნიჟარაში ვდგავ თავისი ქოთნებით, ქოთნებთან ერთად, მაგრამ თუ თქვენ არ აქვთ ესეთი სპეციალური პლასტმასის ქოთანი, თქვენ შეგიძლიათ ჩვეულებრივ ღრმა ჭურჭელში ჩადგათ ორქიდეები, მაგრამ არ დაგვავიწყდეს, რომ სასურველია ვიხმაროთ ნადგამი წყალი. ეს ვაკეთებ. იღებ ამ წყალს და ვასხავ ორქიდეას. ასე. ისე რომ მისი ქოთანი მთლიანად ჩაიძიროს წყალში. ამას იმიტომ ვაკეთებ, რომ субстрактმა კარგად შეიწოვოს ტენი, რომ დაიგროვოს და შემდეგ მომდევნო 2 ან 3 კვირის მანძილზე ჰქონდეს ორქიდეას საკვები ტენი. საბოლოო ჯამში რა ვხედავთ? ამ ქოთანს ამოიღებთ და განახებთ. აი, შეხედეთ. ამას კიდევ დავამატებ წყალს, ამ ორქიდეას, რომ ბოლომდე ჩაიძიროს წყალში და რა ვხედავთ? თქვენ დაინახავთ ასე. ორქიდეის ქოთანი არის მთლიანად ჩაძირული. ველოდები გულწრფელად რო თქვათ, ნახევარი საათი ამ ორქიდეის ბანაობას ვაკურდები, ხანდახან არის ხოლმე თითქოს ემჩნევა, რომ ფოთოლი ოდნავ გამკვირდა. კარგ საქმეს მიკეთებს ონციდიუმი, რომლის ბოლქვი თვალის შესამჩნევად ოდნავ გაიბერება ხოლმე, და ეს იმას ნიშნავს, რომ წყალი აიღო. შემდეგ გადმოუღრი ამ წყალს ქოთნიდან და ველოდები, როდის ჩამოიწურება ორქიდეიდან ზედმეტი წყალი. კარგი იქნება, თუ ბოლომდე დაველოდებით, სანამ არ ჩამოიწრიდება მთლიანად ორქიდეის ქოთნიდან წყალი. მას შემდეგ, რაც წყალს გადაუღრი, ეხლა უბრალოდ მირჩენია, რომ დაველოდო, რას ვაკეთებ? რატო ჩემი ორქიდეა სამზარეულოს ნიჟარაში? უშვებ წყალს და ვიწყებ ფოთლების გაწმენდას. თუ კარგად დავაკვირდებით, ახლა შევეცდები გაჩვენო. ორქიდეა საფს არის, არის მტვრიანი. ორქიდეას ფოთოლზე ედება ხოლმე მტვერი. ჩვენ გვირჩევნია, რომ ორქიდეას ფოთოლი გავწმენდოთ ამ ბანდის ტამპონით, ან ამ შემთხვევაში მომა ქაღალდის სალფეტკით ვასვენებ და ნაზად, მაქსიმალურად ნაზად შევეცადოთ, რომ გავწმენდოთ ორქიდეას ფოთოლი როგორც ზემოდან, ასევე ქვემოდან. რატო? იმიტომ რომ ორქიდეას ფოთოლი სუნთქავს, იკვებება ჰაერი და თუ მას მტვერი დაედება, ამოიქოლება მისი ღრუები და ორქიდეას გაუჭირდება ჰაერიდან საჭირო ტენის და სინესტის აღება. ამიტომ გვჩვენია, რომ ორქიდეა ასე გავწმინდოთ. არის ხოლმე, რომ უბრალოდ შეუშვერ წყალს, ოღონდ ეცადეთ, რომ ამ ადგილზე წყალი არ დადროვდეს და თუ მაინც ჩაისხა, ასევე ქაღალდის ხელსახოთით შეგვიძლია ამოვამშალოთ. ასე ვაბანავებ ხოლმე ჩემს ორქიდეას, წმინდა და შემდეგ უკვე დაწვეტილს, მოწყობს ნაბანავებს, ვაბუნებ თავის ადგილზე. და ველოდები, როდის გამოიღოს ყავს და გამახარებს. სადღეისოდ ეს არის. თუ თქვენ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, შეგიძლიათ დამილაიქოთ. ან ქვემოთ ამ ადგილზე ნახავთ სიტყვა subscribe. ეს არის ხელმოწერა, ყოველი ახალი ვიდეო, რომელსაც ავტვირთავ, თქვენთვის იყოს ხელმისაწვდომი. ან შეგიძლიათ მომწეროთ შეკითხვები თქვენთვის საინტერესო თემებზე და მეც შევეცდები მომამზადო ვიდეოები. ჯერჯერობით სულ ეს არის, ნახვამდის.